სანიტარია ქუთაისის მიწისქვეშა გადასასვლელებში. მიზეზი ქალაქის მოუწესრიგებელი საზოგადოებრივი ტუალეტებია, თუმცა ეგრეთ წოდებული გამოწვევები ამით არ მთავრდება. ქუთაისელი მძღოლები მოუწესრიგებელ საგზაო ინფრასტრუქტურაზე ჩივიან. მედიაში განმარტავენ, რომ პრობლემებს ეტაპობრივად აგვარებენ. დამტრაული ონკანები, ჩატეხილი ნიჟარები, უსიამოვნო სუნი და ანტისანიტარია. ამ მდგომარეობაშია ქუთაისის ცენტრალურ ბულვარში მდებარე ერთადერთი საზოგადოებრივი საპირფარეშო. დაუტანელი. მარტო ჩვენ თვინაც კი ადგილობრივი და ჩამოსული ტურისტები რაღაც სიტყვია. ეს ქალაქის ცენტრში მდებარე კიდევ ერთი საპირფარეშოა, რომელიც წლებია არ ფუნქციონირებს. ქუთაისის ერთ-ერთ ყველაზე ხალხმრავალ ადგილას მდებარე ტუალეტი დაკეტილია. შენობის ირგვლივ კი ანტისანიტარია და გაუსაძლისი სუნია. საპირფარეშოს ფუნქციას კი იქვე მდებარე მიწისქვეშა გადასასვლელი და რიონის პირი ასრულებს. ანტისანიტარის კერად არის ქცეული ქალაქში არსებული მიწისქვეშა გადასასვლელები. თითქმის უფუნქციოდაა დარჩენილი ახალგაზრდობის გამზირზე კიდევ ერთი მიწისქვეშა გადასასვლელი. მიწისქვეშა გადასასვლელი დაასარგებლებ, იმიტომ რომ ძალიან მოუწესრიგებელი არის რა, სიბინძურია. ზებრათვის სარგებლობ, იმიტომ რომ კულტურად შემოვიდა, უკვე დაინერგა რომ დაგვითმოს მანქანებმა, გზა ფეხით მოსიარულეებს და უფრო კომფორტული ჩემთვის ზებრაა. თუ მიწისქვეშ ანტისანიტარია, მიწის ზემოთ ალაგ-ალაგ წაშლილი ზებრა გადასასვლელებია. ქუთაისის ტურიზმის ცენტრთან არსებული ეს გადასასვლელი, სადაც ყველაზე მეტი ტურისტი მოძრაობს, თითქმის აღარ ჩანს. ქვეითად მოსიარულეები და მძღოლები წუხან, რომ მოუწესრიგებელი გადასასვლელები უსაფრთხოების კუთხით პრობლემებს ქმნის. უსაფრთხოების მიზნით ქმნის პირველ რიგში პრობლემებს მძღოლისთვისაც და ფეხით მოსიარულეებისთვის. რო იყოს მოწესრიგებული, კარგია. ქუთაისის მერიაში განმარტავენ, რომ საპირფარეშოების პრობლემას ეტაპობრივად და შეძლების დაგვარად აგვარებენ. მათი თქმით, არაერთი მცდელობის მიუხედავად, აუქციონზე გატანილი ტუალეტებით არავინ დაინტერესებულა. მიწისქვეშა გადასასვლელების პრობლემის მოგვარების მთავარი გზა კი ადგილზე კერძო ინვესტიციის განხორციელებაა. მიწისქვეშა გადასასვლელთან დაკავშირებით პრობლემა არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ გუშინ განხორციელდა იქ სანიტარულ-ჰიგიენურ ღონისძიებები, მაინც მოახლოეს პერიოდში იქნება ანალოგიური სამუშაო ისევ ჩასატარებელი. თუ არ მოხდა კერძო თვალსაზრისით ამ ტერიტორიის გაიჯარება და მიეცეს გარდა მიწისქვეშა გადასასვლელისა დამატებით კიდე სხვა დანიშნულება. საპირფარეშოს რაც შეეხება ანალოგიური მდგომარეობა აქაც, ქალაქს ჰქონდა გამოტანილი აღნიშნული აუქციონზე, სამწუხარო დაინტერესებული არავინ არ აღმოჩნდა. ამ დროისთვის ქუთაისში 4 საზოგადოებრივი საპირფარეშო და 3 მიწისქვეშა გადასასვლელია. რაც შეეხება ზებრა გადასასვლელებს, მერიაში ამბობენ, რომ სამუშაოების განახლება საჭიროების შემთხვევაში ინტენსიურად სრულდება.